ჩვენ შემთხვევაში ეს არის უფრო სახელმწიფოებრივი კრიზისი. რადგან ერთის მხრივ არის ძალაუფლება კონცენტრირებული ერთი ადამიანის და მასთან დაახლოებული ჯგუფის ხელში და მეორის მხრივ არის საზოგადოების მხრიდან ძალიან სუსტი კონტროლი. და ძალიან დიდი ცდუნება ხოლმე, როცა სახელმწიფო რესურსი არის ზოგადად კონცენტრირებული ერთი ჯგუფის ხელში, ამას სჭირდება ზუსტად დაბალანსების მიზნით საზოგადოების მხრიდან ძალიან დიდი კონტროლი და დიდი სამოქალაქო აქტიურობა, რაც ზოგადად ქვეყანაში არის საკმაოდ სუსტი და მით უმეტეს რეგიონებში, მე ვიტყოდი უფრო რეგიონებში, სამოქალაქო აქტივიზმი სულ ახლა იკიდებს ფეხს, ასე შემიძლია ვთქვა. განსაკუთრებით ფოთის მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი ქალაქის პასიურობამ და არააქტიურობამ მოგვიტანა ის, რომ პრაქტიკულად გვაქვს თვითმმართველობა, ფიქტიური თვითმმართველობა და გადაწყვეტილებები მიიღება ცენტრში, ცენტრალიზებულად. ნავსადგური, საიდანაც აშენდა პრაქტიკულად ქალაქი, დღეს არც ქალაქის პოლიტიკურ სოციალურ ცხოვრებაში საერთოდ არ მონაწილეობს. ანუ ნავსადგური ცალკე და ქალაქი არის სულიად მოწყვეტილი საშემოსავლო მოგების გადასახადი, მიდის ცენტრალურ ბიუჯეტში და ფოთის ბიუჯეტში რჩება მხოლოდ ქონების გადასახადის 1%, რაც მინიმალურია და ასე რჩება დაბინძურებული ჰაერი. მე მქონია ეგეთი დიალოგები მოსახლეობასთან შეხვედრის დროს, რომ როგორ იმათ არიციან ჩვენ რო ესე დღეში ვართ, იმათ ხო იციან და ძალიან ეს გულუბყვილო დამოკიდებულება მიგძნია ხოლმე. რა თქმა უნდა იციან, მაგრამ ეხა იმის მოლოდინი, რომ შენ თუ არ შეაწუხე, შენ თუ არ დასვი საკითხი, ან პრობლემა თუ არ წარადგინე და თუ არ ჩაერთე ამ მართლობაში, აი ეს ყოველთვის ესე ანუ სხვა რაღაცით იქნება ხელისუფლება დაკავებული. ანუ ხელისუფლება ყოველთვის შეეკრება იმ არაკეთილს ინდისერ ბიზნესს, რომელიც გარემოს აბინძურებს მაგალითად. იმიტომ რომ იქიდან მას აქვს პირადი სარგებელი. ყოველთვის შეეცდება რომ მოგატყუოს, იმიტომ რომ შენგან არაფერს არ მოელის და ანუ არ ჭირდება ხელისუფლებას პრობლემის მოგვარება, არ ჭირდება, იმიტომ რომ მას აქვს სხვა ინტერესები, მას აქვს განუსაზღვრელი ძალაუფლება და რომელიც უკვე თავის პირად კეთილდღეობას და პირად ინტერესებს უკავშირდება და არის ესეთი კარგი გამონათქვამი, კარგი ხელისუფლება არ არსებობს, არსებობს მომთხოვნი საზოგადოება. თუ ესეთი ასეთ საზოგადოებას ჩამოვყალიბდებით ოდესმე, მე ვფიქრობ, რომ აი მან დაიწყება ამ კრიზისის დაძლევა და აი სახელმწიფოებრივი კრიზისი აღარ გვექნება. რასაც იწვევს ასევე ფასეულობების რაღაც ნიველირება, როცა კორუფციას მაგალითად არ აღიქვამს, რომ ეს რაღაც სასწაული, ესეთი მომაკვდინებელი ცოდვა ან დანაშაულია. ჩვეულებრივად კორუმპირებული ადამიანები ისევ მიღებული არიან ჩვეულებრივად საზოგადოებაში და მათ არ აქვთ არანაირი დისკომფორტი. როცა ექნება დისკომფორტი, როცა ადამიანები აი მაგალითად არ მიესალმებიან, იმიტომ რომ ეს ჩათვლია, რომ მან ჩემ შვილებს წართვა მომავალი, მოპარა რაღაც. და ეს არის ძალიან დიდი დანაშაული. აი როცა ამას ასე იფიქრებს უმრავლესობა ჩემი აზრით, აი მაშინ ალბათ დაიწყება ამ კრიზისის მოგვარება. და ასევე მესამე სოლიდარობის განცდა, როცა ექნებათ ადამიანებს, როცა მე პირადად მეხება კი არა, აი მას შეეხო ცუდად რაღაც და მე მას მხარი უნდა დაუჭირო. აი ეგ არის ჩემი აზრით ეს სამი რაღაც მთავარი.